ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა ის დროა, როდესაც თქვენთან საკომუნიკაციოდ ვიყენებთ ხოლმე და არა მარტო საკომუნიკაციოდ, იმ ამბებსაც გიყვებით ხოლმე, რომელზეც შევძელით და რაღაც გარკვეული ტიპის პასუხები უკვე გვაქვს. ერთ-ერთი ამბავი ეხება 9 მაისთან დაკავშირებულ აქციას, იმასთან დაკავშირებით, რომ გაიცემა რაღაც გარკვეული ტიპის დაფინანსება იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ომის მონაწილეები არიან. მაგრამ ამ შემთხვევაში დაფინანსება გაიცემა მხოლოდ იმ ადამიანებზე, რომლებიც ომში დაღუპულები არიან, ანუ იმ ოჯახებზე, რომელთა წევრები ომში დაიღუპნენ. კიდევ ერთი ამბავი ჩვენ დაგვირეკა ქალბატონმა, რომელსაც 4 შვილი ყავს, ის სოციალურად დაუცველია. მისი ერთ-ერთი შვილი სწავლობს და სამწუხაროდ არ აქვს სწავლის საფასურის გადახდის საშუალება. აქეთ მიუხედავთ იმისა, რომ სანახევრო დაფინანსება აქვს. აქედან გამომდინარე, ჩვენ როგორც უკვე გითხარით, შესაძლებელია, რომ განათლების სამინისტროში დაიწეროს განცხადება, ეს ოღონდ უკვე სექტემბრიდან უნდა მოხდეს. ამის შემდეგ განიხილავენ ამ განცხადებას და შესაძლებელია, რომ მოხდეს სრულად დაფინანსება. ეხლა რაც შეეხება სოციალურად დაუცველი სტატუსს, ესეც აინტერესებდათ. 1 აპრილიდან ახალი კანონი შევიდა ძალაში, რაც იმას ნიშნავს, რომ თავიდან გადაიხედება ყველა ის სოციალურად დაუცველი ადამიანი, რომელსაც ეს სტატუსი აქვს. 5000 ადამიანი უკვე შერჩეულია და ყველაზე მთავარი, რაზეც ადამიანები ჩვენ გვირეკავდნენ და გვთხოვდნენ და პრობლემები იყო, არის ის, რომ ძირითადად იყენებენ ხოლმე ქულები ემატებათ იმის გამო, რომ აქვთ საოჯახო ტექნიკა, რომელიც და საჩუქრის სახით აქვთ მიღებული, ან იმ აგენტების მიერ დაწერილი პირადი შეფასებების შედეგად ეს ყველაფერი უკვე აღარ იქნება პრიორიტეტული, ანუ ის ტექნიკა, რომელიც თქვენ ოჯახში გაქვთ, აღარ მიენიჭება პრიორიტეტი, სხვა დათვლის სისტემა იქნება. უბრალოდ პირველ ეტაპზე მხოლოდ 5000 ადამიანი იქნება ჩართული ამ პროგრამაში და ნელ-ნელა უკვე ყველა ადამიანი, ვისაც სოციალურად დაუცველი სტატუსი აქვს, ჩაერთვება ამ პროგრამაში. ჩვენ ზარი გვაქვს პირდაპირ ეთერში. გისმენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. ისმის ჩემი ხმა? დიახ, დიახ, ძალიან კარგად. მეცნები ძალიან მოკლედ გითხრათ იმ საკითხის პრობლემის შესახებ, რის გამოც გირეკავთ. საქმე ეხება ახალგაზრდა ადამიანს, რომელსაც სოციალურად დაუცველი სტატუსი არ აქვს იმის გამო, რომ არ არის არსად ჩართული, არ აქვს საცხოვრებელი ბინა, ასევე არის არსად რეგისტრირებული, არის საქართველოს მოქალაქე და ამავე დროს ეს ადამიანი არის ავად მძიმეც, მისი დაავადება არის ქრონიკული, სამწუხაროდ და საჭიროებს მუდმივ სამედიცინო მეთვალყურეობას. იმის გამო, რომ ამ ადამიანს ასევე სამწუხაროდ არ ყავს ოჯახის წევრები, არ ყავს ნათესავები, არის სრულიად მარტო. ამჟამად ეს ადამიანი არის მოთავსებული ერთ-ერთ კლინიკაში, უბრალოდ ჰოსპისში და იქ გადის გარკვეულ მკურნალობას. მაგრამ ორი საკითხი არის, მე ვარ მისი ახლოჩედენილი ნაცნობი, მეგობარი, მე და ჩემ მეგობრები ვცდილობ დავეხმაროთ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში. დავეხმაროთ იმით, რომ იქ სადაც წევს არ შედის კვება, ანუ მიგვაქვს საკვები, სხვადასხვა ნივთები და ასე შემდეგ. ანუ ვცდილობ დავეხმაროთ იმაში, რომ სხვადასხვა საკითხებია, თუნდაც ჯანდაცვის სამინისტროში არის გაბუთების აღება, საჭირო რეგისტრაცია და ასე შემდეგ. ანუ როგორც გაირკვა, არ არის, ანუ ასეთი ადამიანების შემთხვევაში, ანუ ასეთ სიტუაციაში მყოფი ადამიანების დასახმარებლად რეალურად არ არის არანაირი სამსახური ორგანიზაცია, ვინც შეძლებს ყველაფერს გაუკეთოს ორგანიზება. ან თუ შემთხვევით ვიღაც ადამიანი არ გამოჩნდა, ვინც კეთილნებას გამოიჩენს და დაეხმარება, ფაქტიურად ადამიანი არის განწირული, ვისაც არ ყავს არავინ ნათესავი, არ ყავს ვინც ასეთ საკითხებს მოუგვარებს. მაგრამ ამავე დროს კიდევ უფრო დიდი პრობლემა არის ის, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ პაციენტის მდგომარეობა გახდა სტაბილური და შესაძლებელი გახდა მისი კლინიკიდან გამოყვანა, არის ეს ადამიანი მუდმივად საჭიროებს პრეპარატებს. არასაუბარი არის პრეპარატებზე, კერძოდ ძლიერ ტკივილ გამაყუჩებელზე, რომლის მიღებაც შეუძლია პაციენტს იმ შემთხვევაში მხოლოდ ადგილობრივად რომელიღაც პოლიკლინიკაში იმ ადგილის რეგისტრაციის საცხოვრებელი ადგილის რეგისტრაციის მიხედვით.
ანუ თუ ადამიანი არ არის არსად რეგისტრირებული, გამოდის რომ კლინიკიდან როგორც კი გამოწერენ, ის ვეღარ მიიღებს ამ ტკივილ გამოყუჩებას. ამ ტკივილ გამოყუჩების გარეშე ის ვერ შეძლებს არსებობას. რატომ არ არის ეს ადამიანი ახლა რეგისტრირებული? რადგან არ არის არსად რეგისტრირებული, ან ჩაწერილი არ არის არსად, ამის გამო არ არის, არ აქვს სოციალურად დაუცველი სტატუსი და ის რომ საცხოვრებელი ადგილი აქვს, კონკრეტულად ცხოვრობდა, სადმე კონკრეტული მისამართია? ადრე ცხოვრობდა, მაგრამ ის სპინა აღარ არსებობს, გაყიდულია და ახლა არსად არ ცხოვრობს, ანუ არ აქვს საცხოვრებელი ადგილი. არიან ადამიანები ზუგდიდში, ვინც გამოთქვეს სურვილი, მასზე მზრუნველობა აიღონ და დაეხმარონ მომავალში, როდესაც ის შეძლებს კლინიკიდან გამოსვლას, მაგრამ ასეთი პრობლემის წინაშე დავდექით. ზუგდიდის მოქალაქე უნდა გახდეს იმისთვის, რომ შეძლოს ზუგდიდში თავის მისთვის საჭირო კივილ გამაყუჩებელი პრეპარატების მიღება, მაგრამ ზუგდიდის მერია გვეუბნება, რომ ამისთვის ადამიანი უნდა ჩამოიყვანოთ აქ ფიზიკურად. ფიზიკურად ადამიანი ვერ ჩავყავს იქ, იმიტომ რომ მგზავრობა, როგორც კლინიკიდან გაეწერება, თუ ეს კივილ გამაყუჩებელი პრეპარატები არ ექნება თან, ფიზიკურად შეუძლებელია მგზავრობა და მგზავრობა. და ასევე რომ ჩავიყვანოთ იქ, კიდევ რამდენიმე კვირა იქნება საჭირო იმისთვის, სანამ ეს რეგისტრაცია გაფორმდება და ასე შემდეგ. ანუ აი ესეთი გამოუვალი მდგომარეობის წინაშე ვდგევართ და არ ვიცით ვის მივმართოთ დახმარებისთვის. რატომ არ უნდა იყოს შესაძლებელი, რომ მინდობილობით ან ამ ადამიანის ნოტარიალურად გამოწმებული მინდობილობით თუნდაც იყოს შესაძლებელი, რომ ეს ადამიანი ზუგდიდში ჩავწეროთ და შემდეგ უკვე როდესაც დასრულდება რეგისტრაციის პროცედურა და როდესაც ადგილობრივ პოლიკლინიკაში შესაძლებელი იქნება მისთვის ამ ტკივილ გამაყუჩებელი საშუალებების მიღება, ამის შემდეგ გადავიყვანოთ ზუგდიდში. კეთილიჩ, ჩვენ ერთად დიახ. თუ გამოვა კლინიკიდან, ტკივილ გამაყუჩებლის გარეშე უნდა იყოს, რაც მის არსებობას უკვე ხიფათს. გასაგებია, ერთი ჩვენაც შეგვიძლია ამ ეტაპზე, მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ დაუკავშირდებით ჯანდაცვის სამინისტროს ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ პირდაპირ აი ამ ჩანაწერს მივაწვდით და შევეცდებით, რომ გავერკვიოთ ამ სიტუაციაში რა შეიძლება გაკეთდეს. მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა დავაზუსტო, ესე იგი თქვენ პრინციპში ეს არის აბსოლუტურად უცნობი ადამიანი თქვენთვის? დიახ. და ეს რაღაცა უკვე. დიახ. და თქვენ ეხმარებით უბრალოდ დაახლოებით 2 თვის წინ. და ახლა რაღაცა ჯგუფი ხართ გაერთიანებული, ვინც ეხმარება, თუ თქვენ უვლით მარტო? ესეთ რა არა, მარტო მე არა, რა თქმა უნდა, რამდენიმე ადამიანი ვართ, რამდენიმე ჩემი მეგობარია და ასევე რამდენიმე ჩემთვის უცნობი ადამიანი, ვინც ესე ერთმანეთს დაუკავშირეთ. ფაქტიურად შეფობა აიღეთ, პატრონაჟი აიღეთ ამ ადამიანს. დიახ. ძალიან მისასალმებელია ეს ამბავი, ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ გავარკვიოთ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ შემთხვევაში და ეს მული ფაქტიურად უკვე გვაქვს და გადავაგზავნით პირდაპირ შესაბამის ორგანოებში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, დიდი მადლობა. კეთილი, ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ კიდევ დაიჯესტი გავუშვათ და ამოვისუნთქოთ და გავაგრძელოთ. არსებობს ადამიანი, ვისაც ფალ ფიქშენი არ უნახავს? არა, მგონია, თუმცა ალბათ არსებობს. არა. იარსებს. ისეთი ადამიანები ხარსებენ, ვისაც ტელევიზორი მაგალითად არასოდეს არ უნახავს. ალბათ შეიძლება, მხოლოდ ინტერნეტი. კეთილი, თქვენ უყურებთ კომუნიკატორს, მეგობრებო, ჩვენ სულ რაღაც 7-8 წუთი გვაქვს დარჩენილი იმისათვის, რომ რამდენიმე ინფორმაცია მოგაწოდოთ, უბრალოდ ამოვიკითხოთ თქვენი ზავნილები და შეჯამება გვინდა გავაკეთოთ თქვენი წერილების. კიდევ ერთხელ განმარტავ, რას გულისხმობთ ამ ქუთში. ჩვენ ვიყავთ დღეში დაახლოებით 100 წერილს, ხადია 100-ვე წერილს არ ვკითხულობთ პირდაპირ ეთერში, მაგრამ იმას, რაც სიმპტომატურია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ვკითხულობთ. ძალიან მნიშვნელოვანია და ამასთან დაკავშირებით არა მხოლოდ წერილები მოგდის, არამედ დღის განმავლობაში რამდენიმე ზარი მოგდის და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, ეს არის საკითხი, რომელიც ძალიან ძიმე დგას რეგიონებში ნაგვის ურნების არარსებობა. მხოლოდ დღეს შემოგვივიდა წერილები გორის რაიონიდან, დუშეთის რაიონიდან, ცხეთის რაიონიდან, მოკლედ არც ერთ რაიონში, სადაც მუნიციპალიტეტი არ გამოიჩენს კეთილნებას და არ მოამარაგებს მოსახლეობას
ნაგვის ურნებით ნაგავი იყრება ღია ბუნებაში, იმიტომ რომ მოქალაქეებს სხვა გზა უბრალოდ არ რჩებათ. ჩვენ ცხადია ვრეკავთ ყველა იმ რეგიონის გამგეობაში, საიდანაც გვირეკავენ ხოლმე, მაგრამ გარდა იმისა, რომ დარეკვა და კითხვა იმის აპირებენ თუ არა ნაგვის ურნებით ამა თუ იმ ტერიტორიის მომარაგებას, ამის გარდა სხვა რეგულაცია ჩვენს ხელთ არ არის. ამიტომ გვაინტერესებს პრინციპში ხელისუფლებისგან ვინმეს, მაგალითად ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ან რომელიმე ესეთ უწყებას, თუ შეუძლია გარკვეული რეგულაციების შემოღება და ამოქმედება, იმიტომ რომ პრობლემა მართლაც მძიმეა. 2016 წლის დასასრულისთვის, როგორც ვიცი, ყველა რეგიონში უნდა მოხდეს ამ სანაგვე ურნების დამონტაჟება. თუმცა მანამდე 2 წელია და ძალიან ბევრი დრო, იმიტომ რომ პრობლემა რეალურია. სეპარაციაზეც არის საუბარი. თუმცა თვითონ არ არიან ინფორმირებული ამასთან დაკავშირებით, ეს რაღაცა მოვაჩინეთ, რომ რეგიონში ან არ არის. მაგალითად ზესტაფონში ქონდა ესეთი პრობლემა, ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ დღის განმავლობაში ძალიან ბევრი წერილი და ზარი შემოდის ამასთან დაკავშირებით. ეს ერთი თემა, ასევე მძიმე თემა უპატრონო ცხოველები, მაგალითად გორიდან მოგწერეს ძაღლებთან დაკავშირებით, აქვთ რიგი პრობლემები ჩვენ ამასთან დაკავშირებით, ინფორმაციის დაზუსტებას ვაწარმოებთ და კიდევ ერთი ძალიან სერიოზული თემა, ჩვენ დღეს ჩართვა ქონდა განათლების ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი გვერდვებოდა ახალი ინიციატივასთან დაკავშირებით, თუმცა აღმოჩნდა, რომ ინიციატივების კვალდაკვალ ძალიან მძიმე პრობლემებით გას ჯანდაცვის სფეროში, მაგალითად ამცხეთის რაიონის სოფელი ვაზიანიდან მოგწერეს, რომ ექთანი, რომელიც ახლად დანიშნულია ამ თანამდებობაზე, არის ყველანაირი სამედიცინო განათლების გარეშე, მას ელემენტარული კურსებიც არ აქვს გავლილი და მიუხედავად იმისა, რომ მოქალაქეებმა სამინისტროს ამის შესახებ არაერთხელ ამცნეს, ეს ადამიანი თავის თანამდებობაზე რჩება. ხადი, ამბავი ძალიან მძიმეა, ჩვენც გადავამოწმებთ ამ ამბავს და სამინისტროს პრინციპში უკვე გადაგზავნილი აქვს ეს წერილი, ველოდებით მათგან რეაგირებას. იმ შემთხვევაში, თუ ესეთი ცუდი შემთხვევების შესახებ იცით, ჩვენ პირდაპირი რეგულაცია არ გვაქვს ამასთან დაკავშირებით, ჩვენ ვერ გავათავისუფლებთ ამა თუ იმ ადამიანს დაკავებული თანამდებობისგან, მაგრამ საინტერესო იქნება, თუ დაგვირეკავთ და გაგვაგებინებთ, რამდენად ხშირია ესეთი ამბები, ის მაინც ვიცოდეთ. და კიდევ ერთი ამბავი, რომელიც ფოტოები გვინდა რომ ვაჩვენოთ, ეს არის ბარნოვის ქუჩაზე გამოგვიგზავნა მოქალაქემ სურათები, გადაღებულია რამდენიმე დღის წინ, ბარნოვის 2-სა და 8 ნომერს შორის ქვავული ჩამოინგრაო, წერს ბატონი. 2008 წელს მიტოვებულმა მშენებლობამ გააუქმა ბარნოვის ქუჩის და ჩიხის შემაერთებელი გურიის ქუჩა და საფრთხეში ასევე მე-19 საუკუნის არქიტექტურული ძეგლი, რომელიც ბარნოვის 8 ნომერში მდებარეობს. ამასთან დაკავშირებითაც ალბათ რაიმე რეაქცია უნდა მოყვეს ამ ამბავს, იმიტომ რომ ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლი არც ისე ადვილია დასაკარგად. ეს იყო საშიში ფოტოებია, მე თუ კი, საკმაოდ საშიში ფოტოებია და კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც მოქალაქემ, არაერთმა მოქალაქემ მოგწერა, აინტერესებთ 18 წლამდელ და საქართველოს ნაკრების, რაგბის ნაკრების გულისხმობ, ხვალინდელი თამაშის ტრანსლაცია თუ იგეგმება და რა საკვირველია, იგეგმება პირველი არხი შემოგთავაზებთ ხვალ 7 საათზე, ხვალ 4 აპრილს საქართველოს საფრანგეთის თამაშის პირდაპირ ტრანსლაციას. მანამდე უნდა ვთქვა, რომ ჩვენ რამდენიმე მაყურებელმა დაგვირეკა, ერთ-ერთი გვიყვებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ბარნოვის 76 ნომერში ახალი მშენებლობებია წამოწყებული და ამასთან დაკავშირებით ადგილზე არსებული ხეები იჩეხება და ესეც გარკვეული ტიპის პრობლემაა ამ ადგილზე, ცენტრალურ უბნებში, მშენებლობებში და სასურველ უბნებში განსაკუთრებით. კეთილი, ჩვენ ახლა შედარებით სასიამოვნო კადრები გვინდა გაჩვენოთ შორეული ქვეყნიდან. ვინაიდან მაინც პარასკევია, ჯერ ვეღარ ვასწრებთ. მოკლედ დავუყოთ. დავამატოთ კიდევ ერთი ნახევარი საათი ამგან. ორშაბათისთვის შემოვინახოთ. მეგობრებო, ძალიან ინტენსიური კულტურული ცხოვრება ჩქებს დღეს თბილისში. აუცილებლად გადახედეთ ყველა კალენდარს Facebook-ში, ჩვენ არა გვაქვს საშუალება, უბრალოდ უფლება, რომ დავასახელოთ კონკრეტული კლუბები და ასე შემდეგ. გადაავლეთ თვალი, სერიოზული ესეთ საკონცერტო ღონისძიებები, შემსრულებლები არიან ჩამოსული ქალაქში, ასე რომ ისე ამოვნეთ, შაბათკვირა ძალიან საინტერესო იქნება. წადით ზოოპარკში, დაეხმარეთ ზოოპარკს ყველა აუცილებლად. ბავშვები წაიყვანეთ, ისე ამოვნეთ მაქსიმალურად, იმიტომ რომ ნელ-ნელა მე მგონი გაზაფხული გვიახლოვდება. გვიყურეთ ჩვენ შაბათკვირას, ჩვენ დამატებით ინფორმაციას, საინტერესო ამბებს აუცილებლად შემოგთავაზებთ ჩვენს Facebook გვერდზე და ახლა გაქვთ საშუალება, რომ ისე ამოვნოთ ძალიან საინტერესო თამაშით, სიტყვების თამაშში ამ გადაცემას, ჩვენი გადაცემის შემდეგ პირდაპირ დაიწყება ეს პროგრამა.
ხოლო ჩვენს გადაცემას დავასრულებთ ერთი ნაწარმოებით, სხვათა შორის ეს არტისტი დღეს თბილისშია, ბისკიტინ ქვია, ელექტროფლეშ ჟანრი თუ გიყვართ, არ გამოტოვოთ მისი კონცერტი. უნდა დაგემშვიდობოთ მერი შიხაშვილი, ნასტასია არაბული და სერგი გვარჯელაძე და ორშაბათს შევხვდებით ერთმანეთს 5 საათზე. კარგად იყავით, ეს ხო პროგრამა კომუნიკატორი. ორშაბათამდე.